მომარტივანობას რაც შეეხება 12-მა ოჯახმა მოგმართა მომართა ისნის განგეობას და ყველანი უზრუნველყოფილნი არიან დროებით საცხოვრებელი ფართებით რაც შეეხება თვითონ კორპუსის მდგრადობას ლაბორატორიას დაწყებული აქვს მუშაობა და უახლოეს მომავალში გვეცოდინება რა მდგომარეობა ზოგადად აღდგენით სამუშაოებს რაც შეეხება ჩვენ ვართ მზად პრემიერის დავალება არის ის რომ მოწესრიგებული იყოს ყველაფერი და შესაბამისად უახლოეს დღეებში დაიწყებთ ამ სამუშაოების განხორციელებას. ვერ გვაძლევენ ზუსტ ინფორმაციას თარიღთან დაკავშირებით, ალბათ უფრო ხვალდასრულდება ეს საგამოძიებო სამუშაოები იმ ოჯახებს რომელიც ვერუნდებიან ბინებში და თქვენ ხედავთ რომ ეს სამი სართული არის ამ ეტაპზე საცხოვრებლად გამოუსადეგარი ჩვენ მათ 2-3 დღის შემდეგ გადავიყვანთ უკვე შერჩეულ ბინებში და უქირავთ მათ იმ პერიოდის სანამ მათ არ შეიძლება დაბრუნება თავიანთ საცხოვრებლად.